მოგესალმებით, მე გახლავართ ვალერიანე ანთიძე, კოლეჯ მერიდიანის კურსდამთავრებული. საზღვაო განხრით სწავლის გაგრძელება გადავწყვიტე, რადგან ეს სფერო ჩემთვის ასოცირდება პასუხისმგებლობასთან, დისციპლინასთან და პროფესიულ ზრდასთან. მჯერა რომ მეზღვაურის პროფესია ადამიანს აძლევს არა მხოლოდ სტაბილურ კარიერულ გზას, არამედ მუდმივი განვითარების საშუალებასაც. ჩემს ამ არჩევანში მნიშვნელოვანი როლი შეასრულა კოლეჯმა მერიდიანმა, რომელმაც მომცა სწორი მიმართულება, ხარისხიანი განათლების მიღების შესაძლებლობა და მოტივაცია, რომ ჩემი მომავალი დავუკავშირო ამ სფეროს. მოგესალმებით, მე ვარ ილია ნემსაძე, კოლეჯ მერიდიანის კურსდამთავრებული. ზოგადად ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გარემოს, მერიდიანი კი არის სწორედ ის ადგილი, სადაც მე ვგრძნობ თავს სწავლის დაწყებიდან დღემდე ძალიან მნიშვნელოვნად. მერიდიანმა მომცა მოტივაცია, რომ სწავლა გამეგრძელებინა უმაღლეს სასწავლებელში. დღეს მე ვარ ბათუმის ნავიგაციის სასწავლო უნივერსიტეტის სტუდენტი. მადლობა მერიდიანელებს. მოგესალმებით, მე ვარ მამუკა ხოზროვანიძე, კოლეჯ მერიდიანის კურსდამთავრებული. ამ კოლეჯმა მომცა მოტივაცია სწავლა გამეგრძელებინა ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიაში და გამხვდარიყავი მეზღვაური. მე ვარ ანრი ჭაინიძე, კოლეჯ მერიდიანის კურსდამთავრებული. კოლეჯში შევისწავლე ძალიან ბევრი რამ საზღვაო სფეროსთან დაკავშირებით, ასევე ჩამიტარდა ძალიან ბევრი პრაქტიკული სამუშაოები, რითიც ძალიან კმაყოფილი ვარ. მყავდა ბევრი მეზღვაური, მოქმედი მეზღვაური ლექტორები, რომლებიც გახდნენ ჩემი მოტივატორები, რომ ჩამებარებია სახელმწიფო საზღვაო აკადემიაში და ვარ ძალიან კმაყოფილი.